თბილისის ბიუჯეტში 2019 წლის 6 თვეში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ჯარიმებიდან 18,910,600 ლარი შევიდა, რაც გასული წლის მაჩვენებელს ორჯერ აღემატება. თბილისის მერიის ანგარიშის მიხედვით თბილისის ბიუჯეტში ჯარიმებიდან და საურავებიდან 6 თვის განმავლობაში 27,841,300 ლარი შევიდა და არსებული გეგმა 129.3%-ით შესრულდა. ამასთან მიმდინარე წლის 6 თვეში დედაქალაქის ტერიტორიაზე ავტოტრანსპორტის პარკირების წესების დარღვევის გამო ჯარიმებიდან თბილისის ბიუჯეტმა 2,564,700 ლარი მიიღო.